მშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. კომპანია ფრეგოს აქტივები დაყადაღებულია. გიორგი თოფჩიშვილი და ვლადიმერ ყველაშვილი კი DGG-ს ყალბი აქტივების შექმნასა და გამოყენების გამო 29 ივლისს დააკავეს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის განცხადებით, თოფჩიშვილი და ყველაშვილი ნავთობპროდუქტების კომპანიის შპს ფრეგოსა და შპს გლობალ ბითუმის საქმიანობას სრულად წარმართავდნენ. გარდა ამისა, გიორგი თოფჩიშვილი კიპროში რეგისტრირებული ნავთობპროდუქტების კომპანია Wisely Holding-ის ფლობელიცა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულების თავისუფლების 4-დან 7 წლამდე აღკვეთა ემუქრება. თელორეგელანტია მუშაობდა დღეს თემაზე და როგორც ირკვევა, ფრეგოს საქმე ერთი დიდი სქემის ნაწილია. თელორას აღმომშვიდობის, რა შეიძლება მოუყვეთ მაყურებელს ამ სქემაზე. ბექა პირველ რიგში მაყურებელს უთხრათ ის, რომ ფრეგოს აქტივების დაყადაღებასთან და გიორგი თოფჩიშვილის დაკავებასთან დაკავშირებით არც კომპანიის დირექტორი და არც თოფჩიშვილის ადვოკატი არ გამოვიდა ხაზზე. ისინი ჩვენს ზარებს არ პასუხობდნენ დღის განმავლობაში. ერთადერთი განცხადება გავრცელა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ საერთო ჯამში თოფჩიშვილის და ყველაშვილის მიერ ჩადენილი დანაშაულის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტს 2.800.000 ლარის ზიანი მიადგა. განცხადებაში ასევე ახსნილი იყო ის სქემა, რომლითაც დაკავებულები მოქმედებდნენ. გთ და ვყ დანაშაულებრივ კავშირში შევიდნენ დიდი ოდენობით ყალბი აქტივის მქონე საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიასთან, რომლებმაც დანაშაულებრივი შეთანხმებების შესაბამისად უცხოეთიდან საქართველოში Wisely Holding Ltd-ის სახელით შემოტანილი განუბაჟებელი საწვავი ყალბის საგადასახადო დოკუმენტების გამოყენებით ფიქტიურად გადააწერეს ყალბი აქტივების მქონე კომპანიას, რომელმაც განაბაჟა და შემდგომში მიწოდებულად აჩვენა შპს ფრეგოზე და შპს გლობალ ბითუმზე, რითიც ამ უკანასკნელმა კომპანიებმა თავი აარიდეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით გადასახადს. DGG-ს ყალბი აქტივების შექმნის და გამოყენების ბრალდებით გიორგი თოფჩიშვილის და ვალერი ყველაშვილის გარდა კიდევ ათეულობით ადამიანია დაკავებული. მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჯერ კიდევ 19 ივნისს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ ჯგუფურად ყალბის საგადასახადო დოკუმენტების დამზადება, გამოყენებისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე პასუხისგებაში სულ 23 პირი მისცა საგამოძიებო სამსახურმა და მათგან 17 პირი დააპატიმრეს. თუმცა ვინ არიან ეს პირები, რომელ კომპანიებზეა საუბარი და ასე შემდეგ, არც მაშინ ითქვა და საგამოძიებო სამსახური ამაზე არც ახლა საუბრობს, ყოველ შემთხვევაში კომენტარს არ აკეთებენ. თელარა, მიზეზი რა არის? რატომ არ საუბრობენ დეტალებზე? ბექა, ფინანსთა სამინისტროს პრესსამსახურში ჩვენ გვითხრეს, რომ მიმდინარეობს გამოძიება, ამიტომ ვერ ისაუბრებენ დეტალებზე, კონკრეტიკაზე, თუმცა მაინც გაუგებარია თუ ფრეგოს შემთხვევაში დაკავებულებზე და სქემაზე გავრცელეს განცხადება, რატომ არ შეიძლება ეს ხობზეც მოკლედ. სიტუაცია არის ასეთი, ბოლო ინფორმაციით, ანუ 19 ივნისის მდგომარეობით ფიქტიურად ყალბად შექმნილი აქტივის ოდენობა აღემატებოდა 85 მილიონ ლარს, რის შედეგადაც სახელმწიფო ბიუჯეტს ათეულობით მილიონი ლარის ზიანი მიადგა, ასე ირკვევა საგამოძიებო სამსახურის ოფიციალური განცხადებიდან, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ყალბად შექმნილი აქტივის ოდენობა ბევრად მეტია უკვე დღეისთვის, ვიდრე 85 მილიონი, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტისთვის მიყენებული ზიანიც მეტია. ასევე ჩვენი ინფორმაციით ამ დროისთვის DGG-ს ყალბი აქტივების შექმნასა და გამოყენებასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში რეალურად დაკავებულია 40-მდე პირი და არა 17, როგორც ეს 19 ივნისს ითქვა. ერთ-ერთი ასეთი საქმის ადვოკატს ვესაუბრეთ დღეს ჩვენ. სამწუხაროდ საქმის დეტალებზე იურისტი ირაკლი ჩომახაშვილიც არ გვესაუბრება, მაგრამ არ გამორიცხავს, რომ ფიქტიურად ყალბად შექმნილი DGG-ს აქტივის შექმნის და გამოყენების გამო დაკავებები კიდევ გაგრძელდეს. Რამდენიმე ათეულობით ადამიანი არის დაკავებული და ჩემი ინფორმაციით და ზოგადად ამ კონკრეტული ფონის შედეგად ვარაუდობ ჩვენს ადვოკატების და იურისტების, რომ არაერთი პირი იქნება განჩინების საფუძველზე კიდევ დაკავებული, ვინაიდან ეს სქემა წარმოადგენდა ერთ-ერთ ყველაზე დამაზარალებელ სქემას ორი ფაქტორიდან გამომდინარე. პირველი ეს, რომ ისინი აზარალებდნენ სახელმწიფო ხაზინას, მეორე ეს, რომ ეს აზარალებს კონკრეტულ ინვესტიციას საქართველოში და დასაქმებულ პირებს. შესაბამისად, როდესაც საუბარი გვაქვს ყადაღის დადებაზე სხვადასხვა დიდი და მოცულობით ბიზნესთან დაკავშირებით, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოებებიც, რომ ამ კონკრეტული ესე ვთქვათ ბიზნეს პარტნიორები ეს ჩამოქონდათ საქართველოში ინვესტიცია და უამრავი ადამიანი საქმდებოდა სხვადასხვა თუნდაც ბენზინგასამართლებლებთან დაკავშირებით ან სხვადასხვა ბიზნესებში. მე ვფიქრობ, რომ გამოძიებამ ძალიან კარგად იმუშავა. თუმცა ძალიან დიდი პრობლემაა, ყველაზე დიდი პრობლემა, რატომ არ იქნა აქამდე გამოვლენილი ეს კონკრეტული ქმედებები.
ლოგიკურ კითხვებს შორის ასევე რამდენად რეალურია, რომ ამ დანაშაულებრივ სქემაში ჩართულ კომპანიებს მფარველობდეს ან მფარველობდა ვინმე, მათ შორის შესაბამისი საჯარო უწყებებიდან, ასევე რამდენად შესაძლებელია თუ დანაშაულებრივი ჯგუფი დიდი მასშტაბის იყო და ფაქტია ასეა, ამის შესახებ დიდხანს არ სცოდნოდა შესაბამის უწყებებს. მე რა თქმა უნდა ამაზე ვერ ვისაუბრებ ეს-ერთი ვინაიდან ჩემს კონკრეტულ შემთხვევებში მსგავსი გარემოებები არ იკვეთება, თუმცა რა თქმა უნდა ყოფილიყო რამოდენიმე კომპეტენტური პირი, რომელიც შეხედავდა, რომ სრულიად არ ორგანიზაციებს ჰქონდათ ძალიან დიდი DGG-ს პლუსი. და საიდან მოვიდა ეს კონკრეტული თანხა, ხო? ამაზე უნდა იყოს რა თქმა უნდა დინამიური კონტროლი, რომ ხომ არ აქვს ტოტალურად გარკვეული DGG-ს ფურცლების და ანგარიშ ფაქტურების გაყალბებას ადგილი, ხო? შესაბამისად მე ვერც ავადასტურებ და ვერც ვარ ყოფილ ფაქტობრივ გარემოებას, რომ შესაძლოა ვინმე ეხმარებოდეს. კითხვა კიდევ ბევრია, მათ შორის რამდენად დროულად მოხდა დანაშაულებრივი სქემის გამოვლენა, რამდენი კომპანია და რამდენი ხანი მუშაობდა ამ სქემით, ჯამში რამდენი მილიონის ყალბი DGG-ს აქტივი შეიქმნა და შედეგად რა ზიანი მიადგა სახელმწიფო ბიუჯეტს. ასევე რა შანსია ზარალის ანაზღაურების და ასე შემდეგ. იმედია საგამოძიებო ორგანოები ამ კითხვებზეც გვიპასუხებენ, ბექა. მადლობა თელარას, განვაგრძობთ ეთერს დღის კიდევ ერთი მთავარი თემით. დღეს ლარის კურსი 4 თეთრით გამყარდა და $1 ოფიციალური ღირებულება 2.92 მიასედი ლარი გახდა. აქვე გეტყვით, რომ დღეს საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ინტერვენცია განახორციელა სერბმა სავალუტო ბაზარზე $40 მილიონი გამოიტანა, საიდანაც ბაზარმა $32.8 მილიონი შეისყიდა. ტრანზაქცია 2.92 კურსში შედგა. თუმცა კურსი კვლავ პრობლემად რჩება ბიზნესისთვის. ლარის კურსის გაუფასურების შედეგებს მცირე მეწარმეები აფასებენ, რამდენი პროცენტით გაუძვირდათ პროდუქცია მცირე ბიზნესებს და რა მოლოდინები აქვთ ტელეავას ბაზრობაზე მოვაჭრეებს. ამის გარკვევას ანუკა ჯოხაძე შეეცადა. დღეს ჩვენი რუბრიკის ფარგლებში სწორედ ელიავას ბაზრის ტერიტორიაზე არსებული ბიზნესების ხმას მოისმენთ. ამ დოლარის გაძვირებამ ჩვენს ყველა ჩაგუძირა. დავიღუპეთ უკვე. აგი უყურეთ უკვე. ფასი უნდა გადააკეთოს ახლა. მე ყავს კლიენტები, მაგასაც დავკარგავთ უყოლას. უჭირს ჩვენ ხარ ძალიან საქართველოს ფული არ ტრიალებს და ამასაც ვერ ყიდულობენ, რაც ადრე ფასი გვეწერა. ეხლა ისე გაგვიძვირეს საქონელი, ესე იგი რომ დავაწეროთ ფასები შევცვალოთ, ვეღარ გავყიდით და ესე იგი გაასახას ვერ გადავიხდით. ამას ვყიდიდი მე 12 ლარში. ახლა აწერია 15 ლარი. შეხედეთ. 3 ლარი მოიმატა. ამასაც ვეყიდლო და ახლა ვიღე ის. ჩვენ საზღვარგარეთ ვყიდულობთ სტროგად დოლარს. ჯერჯერობით ველოდებით რომ დაიარდეს. თუ არ გავაძვირეთ და გაძვირებას ხალხს არ აქვს საშუალება გაძვირებულად იყიდოს პროდუქცია. გაგვიძვირდა ყველა საქონელი და ჩვენ ვერ ვაძვირებთ, იმიტომ რომ ხალხში არ არის ის საშუალება არ არის ჩვენ ქვეყანაში რომ მძვირე გადაიხადოს. ვცდილობთ რომ გადავრჩეთ, რა ვიცი. დოლარს ვიხდი ბანკში. ვიხდი დაახლოებით 1000 ლარს, ახლა ვიხდი 1800 ლარს. ხო რა, თავისთავად გაძვირდება დოლარის კურსიდან გამომდინარე. ყიდვით გაგვიძვირდა რომ ყიდლოთ, გაყვიდეთ არა. გაყვიდეთ არა რომ მოუმატოთ აღარ იყიდება მე, საერთოდ არ იყიდება და მე საერთოდ აღარ გაიყიდება. ძალიან მძიმე როლი ითამაშა. დოლარზე მუშაობთ, ყველაფერი დოლარზე შემოგვაქვს საქმე. ზარალი არ დაგვითვლია, მაგრამ ზარალს ხედავთ რა, ჯერჯერობით არ დაგვითვლია ძირითადად. ფასებს ჯერ ვერ უმატებთ, იმიტომ რომ აღარ იყიდება, ისე ძველ ფასზე მუშაობ. თუ არ დავარდა დოლარი, უნდა გავაძვირო. საერთოდ არასტაბილურობა ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის. ნებისმიერი არასტაბილურობა, გინდა პოლიტიკური, გინდა ეკონომიური. საერთოდ ჩვენთან არც ის არის სტაბილური და არც ის. ახლა დანარჩენი ჩვენ განსაზღვრებთ. ფასების გაზრდა დღეს საქმის კურსის პირდაპირ ეთერში კომპანია დიპლომატ ჰოლდინგმა და დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმაც დაანონსა. დიმა შენგელია ორშაბათიდან ფასების 10-15%-მდე ზრდას ვარაუდობს. კატასტროფულად გაზრდილი არის ბენზინის ფასი, რაც პირდაპირ პროპორციულად სადისტრიბუციო კომპანიებს ურტყავს. როგორ ფიქრობ შენ, ანუ როდესაც 32 მილიონი უკვე დაყიდული არის და შედეგი მივიღე ძალიან მინიმალური, თან აქვე იძახი რომ ფასი დათვლილი გაქვს 2 და 8-ზე. ან 2 და 8 და 3 შორის საკმაოდ დიდი სხვაობაა და როდესაც აგვაქვს
მილიონობით ლარის ბრუნვაზე საუბარი და მილიონობით ევროს და დოლარის ვალდებულების გასტუმრებაზე საკმაოდ დიდი დანაკარგი არის. ორშაბათს არ მოგიწევთ ფასების გაძვირება? მაინც ამ სიტუაცია 2.95 ნიშნულზე დარჩა და საწვავი თავისთავად ავტომატურ რეჟიმში ძვირდება. გასაგებია, რა თქმა უნდა, თუ კურსი იქნება 2.95-ის ნიშნულზე, ანუ თუნდაც 2.90, აი როგორც ვახსენე 2.80-ის ზევით თუ იქნება, ჩვენ მოგვიწევს ფასების გაძვირება. ჩვენ ფასები ქონდა დათვლილი ადრე 2.7-ზე და მაგით $2.63-ზე. ანუ ალოგიკურია რომ მეძე დაგვეთვალო. პრაქტიკულად ყველა პროდუქტზე შეიძლება მოხდეს გაძვირება. მე ახლა ჩემ კონკრეტულ პროდუქტებზე ყველას არ ჩამოვთვლი, მაგრამ კვების პროდუქტებზე უმრავლესობაზე ყველაფერზე გაძვირდება ფასები მოიმატებს. მაგრამ მე დარწმუნებული ჩვენ ასევე გვაქვს საყოფაცხოვრებო ქიმია, სარეცხ საშუალება, იმაზეც მოხდება ანალოგიური გაძვირება, შოკოლადის პროდუქცია იქნება თუ ნამცხრები, თუ იოგურტი, თუ რძის ნაწარმი, ყველაფერზე იმოქმედებს. მაგრამ მე ვიცი რომ უკვე ფასები გაძვირებულია სამშენებლო მასალებზეც, იმიტომ რომ ისიც იმპორტირებულია, არმატურაც გაძვირებულია, როგორც ვიცი, ბეტონი თუ სხვა რამეს რაც არის პროდუქტი სამშენებლო, 10% მინიმალურია გაძვირება თუ ეს არის მაქსიმალური ფასნამატი, რაც შეიძლება გამოიწვიოს, თქო თუ ლარი დარჩა 10%? 10% მინიმალურია თუ მაქსიმალური ნამატი თქვენ შემთხვევაში? ჩვენ შემთხვევაში ეს მაქსიმალურია, ანუ თქვათ რომ ეს ფიქსირებულია 10%, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია რომ ზოგიერთ კომპანიას 15%-ითაც აქვს უკვე გაძვირებული, ან აპირებენ გაძვირებას. ბევრი აპირებენ დღეიდან გაძვირებას, მაგრამ მაქვს ინფორმაცია რომ ორშაბათიდან მოხდება ძირითადად გაძვირება. ფქვილის ფასის ავარაუდოდ 2 ლარით გაიზრდება ხორბლის გაძვირების მიუხედავად პურის ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი იფქლი ამ ეტაპზე პურის ფასის გადახედვის მიზეზს ვერ ხედავს. ნავთობკომპანიები კი დიზელზე ევრო 5 სტანდარტის ამოქმედების 1 წლით გადავადებას ითხოვენ. ბიზნესის ხმა ამჯერადაც ელენე გოგბერაშვილმა შეაგროვა საქმის კურსის მაყურებლისთვის. ფქვილის ფასი სავარაუდოდ 2 ლარით გაიზრდება. ამის შესახებ ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს. ლარის გაუფასურების გავლენით საქართველოში იმპორტირებული ხორბალი 20-30 დოლარის ფარგლებში გაძვირდა. წისქვილ კომბინატები ფქვილის გაძვირებასაც ელოდებიან. დღეს ფქვილი ადგილობრივ ბაზარზე 47-48 ლარის ფარგლებში ღირს, რაც დოლართან მიმართებაში 2.75, 2.80 კურსით არის დაანგარიშებული. ასოციაცია ფქვილის დრამატულ გაძვირებას არ ელოდება, თუმცა მათი თქმით გაუფასურებული ლარის პირობებში ფასნამატი სავარაუდოდ 2 ლარი იქნება. ხორბლის გაძვირების მიუხედავად პურის ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი იფქლი ამ ეტაპზე პურის ფასის გადახედვის მიზეზს ვერ ხედავს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, ლარის გაუფასურების გავლენით ხარჯები გაეზარდათ, თუმცა პურზე ფასის დაკორექტირება დამოკიდებულია როგორი იქნება ფასი ფქვილზე, წარმოებაში საჭირო ნედლეულზე და რა ნიშნულზე იქნება ლარი. ჩვენ ვაკვირდებით ხორბლის ფასის დინამიკას და ვიმედოვნებთ, რომ ფასნამატი არ იქნება ისეთი დიდი, როგორიც ეს გასულ წელს იყო. აცხადებენ კომპანიაში. შეგახსენებთ, გასული წლის დეკემბერში ფქვილის ფასი 11 ლარით გაიზარდა, რამაც პურის 10 თეთრით გაძვირება გამოიწვია. ნავთობკომპანიები დიზელზე ევრო 5 სტანდარტის ამოქმედების 1 წლით გადავადებას ითხოვენ. მთავრობის დადგენილებით ქვეყანაში 2020 წლის 1 იანვრიდან მხოლოდ ევრო 5 სტანდარტის დიზელის საწვავი უნდა გაიყიდოს. დღეს საქართველოსთვის დიზელის საწვავის მთავარი მიმწოდებელი აზერბაიჯანია, რომელიც ევრო 5 სტანდარტის დიზელს არ აწარმოებს. შესაბამისად, რეგულაციის ძალაში შესვლის შემდეგ საქართველოში აზერბაიჯანული საწვავი ვეღარ შემოვა და საჭირო გახდება ბაზრების დივერსიფიცირება. სოკარის გენერალური დირექტორის განცხადებით, რეგულაცია უნდა გადავადდეს, რადგან ამ პერიოდში აზერბაიჯანი საწარმოს გადაიარაღებას და ევრო 5 სტანდარტის დიზელის წარმოების დაწყებას შეძლებს. საქართველო კი მთავარ პარტნიორს არ დაკარგავს. ბაზარზე ბევრი მოთამაშეა, მაგრამ შეიძლება უფრო მეტი წილი წავიდეს რუსულ იმპორტზე, აცხადებს ლევან გიორგაძე. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, აზერბაიჯანულ დიზელს საქართველოს ბაზრის დაახლოებით 40%, რუსეთს კი 20-30% უჭირავს. მცირე ტურისტული კომპანიები არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ტურისტულ გილდიას ქმნიან. მასში ის მცირე ტურისტული კომპანიები გაერთიანდებიან, რომლებიც რუსული ტურისტული ემბარგოს გამო დაზარალდნენ. როგორც ტურისტული გილდიის თავმჯდომარე აცხადებს, მასში თავდაპირველად რუსულ ბაზარზე ორიენტირებული მცირე და საშუალო ბიზნესი, გიდები, მარნები და პატარა სასტუმროები გაწევრიანდებიან.
ქართული ლუდი ანეტა 2019 წლის შემოდგომაზე დანიისა და ავსტრალიის ბაზარზე გაიყიდება. როგორც BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა იაგო პიტარიშვილმა განუცხადა, თითოეულ ქვეყანაში 240 ბოთლი ლუდის რეალიზებაა დაგეგმილი. საქართველოში წარმოებული ლუდი ძირითადად რესტორნებში გაიყიდება. ლუდი ანეტა ექსკლუზიურია და შეზღუდული რაოდენობით წელიწადში სულ 400-500 ბოთლი იწარმოება. ამ ეტაპზე ქართული ლუდი უკვე იყიდება ამერიკაში, იაპონიასა და გერმანიის ბაზრებზე. სემეკმა დღეს ბუნებრივი გაზის ტარიფის გადახედვის პროცესი დაიწყო. საუბარია ტარიფის გეგმიურ გადახედვაზე, რასაც საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ყოველწლიურად ახორციელებს. რას ნიშნავს ეს და როდის უნდა ელოდოს მომხმარებელი გაზზე ახალ ტარიფებს? ალოე მეცხვარიშვილი იმყოფებოდა მარეგულირებლის ხდომაზე დღეს სალომე საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, გაზის ტარიფები არ შეცვლილა, მაგრამ უკვე იქცა პოლიტიკური დაპირისპირების თემად. მიუხედავად იმისა, რომ დღეს სემეკს უშუალოდ გაზის ტარიფებზე არ უმსჯელია, ხდომა მაინც ხმაურიანი გამოდგა. უკვე ტრადიციად იქცა მარეგულირებლის ხდომა ლეიბორისტული პარტიის წევრებთან ერთად. დღესაც გიორგი გუგავა ადგილზე იყო წარმოდგენილი და სემეკისგან ითხოვდა ზუსტი ინფორმაციის მიწოდებას, თუ რამდენით ითხოვენ გაზგამანაწილებელი კომპანიები ტარიფის ცვლილებას. რასაც მან პასუხი ვერ მიიღო, რადგანაც ტარიფების მოცულობას თავად სემეკი განსაზღვრავს და არა კომპანიები. სემეკი კი გადაწყვეტილებას თავად ამ კომპანიების მიერ წარდგენილი ფინანსური დოკუმენტაციიდან იღებს. რა მოხდა დღეს? დღეს სემეკმა პროცესის განხილვის დაწყების შესახებ მიიღო გადაწყვეტილება. მთავარი კითხვა მაინც ის არის, რამდენად იმოქმედებს ლარის კურსის გაუფასურება გაზის ტარიფზე, რაზეც სემეკის თავმჯდომარე პასუხობს. რაც შეეხება უშუალოდ სამომხმარებლო ტარიფს, იგი შედგება სამი კომპონენტისგან. ეს გახლავთ ჯამი, განაწილების ტარიფის, ტრანსპორტირების ტარიფის და ბუნებრივი გაზის მიწოდების ფასის. როდესაც ჩვენ საუბრობთ კურსზე, კურსს გავლენა აქვს მხოლოდ მიწოდების ფასზე, ანუ სამომხმარებლო ტარიფის მხოლოდ ერთ კომპონენტზე. ამიტომ იმის თქმა, რომ კურსის გამო შეიძლება ტარიფი გაიზარდოს ან არ გაიზარდოს უცვლელი, წინასწარ არის შეუძლებელი. ირინა მილორავა განმარტავს, რომ ლარის გაუფასურება შარშანაც ფიქსირდებოდა, თუმცა ტარიფი არ გაზრდილა, რისი მიზეზით ტარიფის სხვა კომპონენტების გაიაფება გახდა. გაძვირდება თუ არა გაზის სამომხმარებლო ტარიფი, რა მოლოდინები აქვთ თავად კომპანიებს, რომლებმაც უკვე წარადგინეს საკუთარი შემოსავლებისა და დანახარჯების შესახებ ინფორმაცია სემეკში. პროგნოზების გაკეთება აღმოჩნდა, რომ მათაც უჭირთ. ნაწილსაც ქონდა ესეთი შემთხვევა, იყო საუბარი იმაზე, რომ გაიზრდებოდა ტარიფი, მაგრამ მოხდა მომწოდებელ კომპანიასთან, ვინც გაზს გვაწოდებს ჩვენს, აზერბაიჯანულ კომპანიასთან შეთანხმება სახელმწიფოს მიერ და დაბალ ფასად მოგვაწოდეს გაზი და ამიტომ არ მოხდა გაძვირება. ეხლა შესაძლებელია, რომ იგივე პროცედურად განმეორდეს და შესაძლებელია, რომ გაზი არ გაძვირდეს. ჯერჯერობით ლარის კურსი არის ერთ-ერთი გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, გაზის ტარიფზე, მაგრამ არა ისეთ მნიშვნელოვანს, როგორც სხვა კომპონენტები. როგორც არის დანახარჯები, როგორც არის შემოსავლები, ამ ეტაპზე არსებული კურსით საჩხერე გაზი ინარჩუნებს მოსახლეობისათვის საქართველოში ერთ-ერთ დაბალ ტარიფს. დღეს ყველანაირი პროგნოზი გაზის ტარიფის ოდენობასთან დაკავშირებით იქნება მცდარი, ასეთი იყო ენერგოომბუდსმენის სალომე ვარდიაშვილის დამოკიდებულებაც. მისი განმარტებით ტარიფი სამი კომპონენტისგან შედგება, რომლებიც დასაცვლელია და დღეს ვარაუდებზე დაყრდნობა არასწორი იქნება. გვექნება ჩვენი ანალიზი გამოთხოვილ სატარიფო განაცხადებთან დაკავშირებით და წარმოვადგენთ შესაბამის წინადადებებს მარეგულირებელ კომისიაში, რომელიც გამომდინარე იქნება მომხმარებელთა ინტერესებიდან. ამ ეტაპზე ვერანაირი მოლოდინი ვერ იქნება გამართლებული, ანუ ვერც ერთი მსჯელობა და ვერც ერთი, ასე ვთქვათ, არგუმენტაცია ტარიფის ოდენობასთან დაკავშირებით ვერ იქნება გამართლებული, ვინაიდან გადაწყვეტილების მიღება დაგეგმილი არის დეკემბრისთვის, მანამდე დასამუშავებელი არის ტარიფის რამდენიმე კომპონენტი. მოკლედ, რომ შევაჯამოთ, დღევანდელ ხდომაზე სემეკმა დაიწყო ადმინისტრაციული საქმის წარმოება ამ საკითხზე და მარეგულირებელს 180 დღე აქვს იმისთვის, რომ ახალი ტარიფი დაადგინოს, რომელიც მომავალი წლიდან ამოქმედდება. მანამდე სემეკს კომპანიებმა ახალი სატარიფო განაცხადით უკვე მიმართეს, სადაც მათ წარმოდგენილი აქვთ საკუთარი ფინანსური მაჩვენებლები, სწორედ ამ დოკუმენტაციის საფუძველზე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება სემეკმა.
მადლობა სალომე ცხარიშვილს. ვაგრძელებთ გამოშვებას დღეს სტარტაპერების რუბრიკაში. Glorfinder-ზე უნდა მოგიყვეთ. ეს აპლიკაცია, რომლის კომპანიის შიდა სერვისის ავტომატიზირებას უზრუნველყოფს. ხშირად მარკეტები თუ სხვა მსხვილი კომპანიები აწყდებიან პრობლემას შიდა სერვისის კუთხით. ის მოგვარებაში სწორედ სტარტაპი ეხმარებათ. სტარტაპი უკვე მუშაობს რამდენიმე მსხვილ მიმწოდებელთან, თან საკმაოდ წარმატებითაც. ვნახოთ რა მოამზადა დღეს ლევან თაღიაშვილმა საქმის კურსის მაყურებლისთვის. კომპანიას Softmaster Trade-ში სტაჟირების დაწყების შემდგომ მომეწია შეხება მცირე და მსხვილ ბიზნესებთან. სადაც წავაწყდი ბევრ პრობლემას, რომლის აღმოსაყრელადაც გამიჩნდა იდეა აპლიკაციის სახით. შეკრავს ინფორმაცია, თქვათ მაცივარი აქვს, კომპიუტერი აქვს, რაღაც განათება, ნებისმიერ ტექნიკაში. მე ყველაფერს შეიყვან ამ ვებში დაარეგისტრირებ, რომ ამადან ფილელში ესა და ეს არის. ამ მაღაზიის მენეჯერი თქვათ ამ ვიღაც იძახებს თავისივე შიდა სერვისს და უწევს იქ, რომ კონკრეტულად ანუ შაბლონებია უკვე შედგენილი და უწევს თქვათ აი მაცივარი გავშტა. ეს არის ბაზარი, მთლიანად გაძლევს ისტორიას, სტატისტიკას. ვინამდენი საქმე გააკეთა, ვიროგო რა ფუჭდება, ხშირად რა არ ფუჭდება. ადმინ პანელში გვაძლევს სტატისტიკას, კონკრეტული ტექნიკოსის, გვაძლევს სტატისტიკას თუ რა ტექნიკა ფუჭდება ყველაზე ხშირად და რა პრობლემები არის ყველაზე ხშირი. ასევე გვაძლევს საშუალებას, რომ გავიგოთ, რომელი ფილიალებია ყველაზე პრობლემატური, ვთქვათ. კომპანიებს ახამდე უწევდათ ტელეფონზე დარეკვა ან ფურცელი ჩაწერა ამ ყველაფრის, შემდეგ მიტანა ოფისში, ბუღალტერიასთან გავლა, საწყობთან გავლა და ძალიან ბევრი დრო და რესურსი ხარჯებოდა ამისთვის. ერთადერთი ამის ალტერნატივა არის უცხოური სერვის დესკი, რომელიც დღეს $40,000 წელიწადში და ახალ თანხას თითქმის არც ერთი კომპანია არ ეხდის და მუშაობენ ესე ფურცელი აკაუნტთან საერთოდ არაგვიც ხანმოყრდულობა კაპარალზე, რომელიც მუშაობს უკვე ამ აპლიკაციით და ვებით. მიყიდული გვაქვს ნიკორაზე, მაგრამ ნიკორასთან კიდევ არ ვითარებთ და კიდევ უფრო მეტ ფუნქციონალს ვამატებთ მასში. ასევე გვქონდა შეხვედრები აზერბაიჯანში მაღაზიალებთან, რომლებიც დაინტერესებულები არიან და ელოდებიან ჩვენს პროდუქტს, რომელიც სულ მალე უკვე სრულყოფილი იქნება. ეს პროგრამა ამ ეტაპზე არის ქართულად და ინგლისურად, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში გავიტანოთ ეს პროგრამა და უკვე მუშაობთ ამ ბაზარზე. ვაგრძელებთ ბიზნეს ლანჩების სერიას. ინტერვიუს ამ ნაწილში თავისუფალი ინდუსტრიული ზონების წარმომადგენლები ისაუბრებენ, რა პრობლემები ექმნება თიზების კომპანიებს ბანკებთან ურთიერთობაში, რატომ არ უხსნიან მათ საბანკო ანგარიშებს და რატომ უხურავენ. თავისუფალი ინდუსტრიული ზონების წარმომადგენლებს სასტუმრო რამა და ენკორში ჩვენმა ჟურნალისტმა ელენე გოგბერაშვილმა უმასპინძლა. აუცილებლად უნდა შევეხოთ ბანკებისა და თითში მოღვაწე კომპანიების ურთიერთობის საკითხს. ბატონო სესო, თქვენიდან დავიწყოთ, თქვენ წეგან ახსენეთ, რომ დღეს რა ტიპის პრობლემას აწყობებიან ეს უცხოური კომპანიები ბანკებთან ურთიერთობის მხრივ? სამწუხაროდ ამას დავარქმევდი მე ნელი მოქმედების ბომბს, რა ასე ვთქვათ, რომელიც ფაქტიურად დღესდღეობით სახეზე გვაქვს თისში რეგისტრირებულ კომპანიებს. ძირითადად აქ უფრო საუბარია სავაჭრო ტიპის კომპანიებზე. ქართული ბანკები ანგარიშებს არ უხსნიან. არსებულებს უხურავენ, ახლებს. მიზეზად, რა თქმა უნდა, ისინი ასახელებენ, რომ შიდა პოლიტიკის საკითხია, თუმცა, ახლა რეალურად აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის გარკვეულწილად ზეწოლა საკორესპონდენტო ბანკებისგან. ეს სახელდება პირველად მთავარ მიზეზად. თუმცა აშკარა ტენდენცია რომ არარეზიდენტების მიმართ ბანკები ხდებიან ძალიან ასე ვთქვათ არა მეგობრულები. ისინი აცხადებენ რომ საქართველოსთან ბიზნეს კავშირი თუ არა აქვს კომპანიას ამ შემთხვევაში ჩვენს გემოვნებაში, ჭალებში უტრირებ რა თქმა უნდა არ ჯდება. საითკენ მივდივართ გვესმის სახელმწიფოსგან რომ
სხვადასხვა მნიშვნელოვანი რეფორმები, მათ შორის არარეზიდენტებისთვის საქართველოში ონლაინ რეჟიმში კომპანიების გახსნა და ბანკების ანგარიშების გახსნა, ახალი ინიციატივა საერთაშორისო სტატუსის სერვისული კომპანიები, ანუ multinational კომპანიები, რომლებსაც მოვიზიდავთ და აქ დაურეგისტრირებთ და საგადასახადო შეღავათებს მივცემთ 5%-იან გადასახადს მოგების 15-ის მაგივრად და მათ შორის იმ თანამშრომლებს, რომლებსაც ქართული რეზიდენტობა იქნებათ, არ დავბეგრავთ საშემოსავლოთი, ესეთი რაღაცა ზღაპარ ტრანსნაციონალურ კომპანიების მოზიდვაზე საუბარი. როცა გვაქვს რეალურად ამას უკვე ვაკეთებთ, მესამე მოსმენაზეა თუ არ ვწდები, მივიღებთ ამ კანონ პროექტს და დავიწყებთ ამის გაფიარებას და რა დაგვხდება აქეთ. ხო ბანკი ანგარიშს ვერ გავხსნე, რა აზრი აქვს კომპანიას? და ეს კომპანიას რა ტიპის რისკის წინაშე აყენებს? რისკის არა, კომპანიას ანგარიში თუ არა აქვს, არ მუშაობს მარტივად. რისკი არ არის. კომპანია სურს რომ ჩამოდის საქართველოში, ქართულ ბანკშივე კონდეს ანგარიში. ბევრი საუბრები გვაქვს, ასე ვთქვათ, ბანკებთან. გარკვეულწილად გვესმის და აბსოლუტურად ვიზიარებთ იმ მოტივს, რომ ჩვენ ერთობლივად უნდა დაუპირისპირდეთ იმ პოტენციურ რისკებს, რასაც ქვია ფულის გათეთრება და ეს არ გვინდა. ეს სეგმენტი არ არის ჩვენს ასე ვთქვათ ინტერესის ობიექტს. თუმცა არსებობს უამრავი კომპანია, უამრავი ნამუშევარი გვაქვს ჩვენ და ასე ვთქვათ, უკვე შეგვიძლია რომ ეს კომპანიები მოვიზიდოთ, გვაქვს ის ავადსახსენებელი საკანონმდებლო პრობლემები, თუმცა გვემატება ბანკის თემა, ხო? რა შვებით? თქვენ რა შვებით, ბატონო გიორგი, თქვენი კომპანიები რა პრობლემებს შედგეს? ხსნით ანგარიშებს უწევთ. კი არა, ეს კომპანიები თვითონ ეძებენ სხვა გზას, თქვათ რაღაცა გამოსავალს, ხო? სოციალური ორგანიზმები კომპანია საქართველოში არ გამოდის, მიდის სხვაგან. ხა მე არ მაქვს საუბარი მარტო ირგვლივ ჩვენს ქვეყნებზე, ხსნიან პოლონეთში, ხსნიან სლოვაკეთში, ხსნიან ლიხტენშტაინში, მაკედონიაში ხსნიან. ის კომპანია თქვათ, ეს თვითონ ეძებს გამოსავალს და რაღაცნაირად პოულობს. ხა როცა ამის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია ძალიან კარგად. როცა ქართულ ეკონომიკას და ქართულ საბანკო სისტემას ამის გამოყენება ხა ჩემის აზრით კი აბსოლუტურად ვეთანხმები სოსოს იმაში რომ გარკვეული რისკი ფულის გათეთრების არის და ვთქვათ შეიძლება ამ ვთქვათ კომპანიების შემოსვლა შემოიყოლოს ისეთი კომპანიები რომლებიც ვთქვათ ასე ვთქვათ ფულს აკატავებენ ერთ წერტილში და მეორეში, მაგრამ ამისთვის ყველა ბანკს აქვს თავისი compliance, AML და უბრალოდ საჭირო მეტი ჩაღრმავება და არა ისე სტანდარტულად მიდგმა, მეტი კონტროლი. კანონმდებლობის კუთხით პრობლემა არ არის, ეს კომპანიები ყველანაირი ჯდება კანონმდებლობაში, არავინ არაფერს არ აღგვერს, არც საგადასახადო კუთხითაც სხვანაირი ადმინისტრების კუთხით, უბრალოდ არის ეს compliance-ის თემა, რომელიც არის პრობლემური. თუმცა, გიორგი, დავამატებდი ახლა კონკრეტული პრობლემები ჩვენ უკვე შეგვექვთ გარკვეულწილად საწარმოო კომპანიების კუთხით. კონკრეტული მაგალითისთვის გეტყვით, ახლა ერთი ჩინელი ინვესტორი ყავს, რომელსაც სურს ხის კარებების წარმოება. ხო. განაცხადი გაკეთდა ანგარიშის გახსნაზე, ჩვეულებრივად, რომელიღაც ბანკში არ დავკონკრეტდები და უარი უთხრეს. ანუ ჯერჯერობით ვერ გაგიხსნით მოსთხოვის დასტა დოკუმენტაციები, რომელიც დაადასტურებს, რომ ეს რეალურად წარმოებას აპირებს. თუ ჩვენ იმას ვაცხადებთ, რომ პირიქით მოგზანდით, ხელს გიწყობთ, სტიმულირებას გიკეთებთ, ეგრევე, ასე ვთქვათ, ვახჩობთ ინვესტორს, ხო? ეს წარმოუდგენელია. კი ბატონო, აი ამ პრობლემის გადაწყვეტა როგორ წარმოგიდგენთ ბატონო დავით? ბანკებმა უფრო მეტი რესურსი უნდა გამოყვანონ კონკრეტული პოტენციური კლიენტის AML პოლიტიკის თუ ნებისმიერ შიდა პოლიტიკის ანალიზისთვის, როგორც ანუ ის რომ გაზრდილი მოთხოვნები იყოს ბანკის ანგარიშის გახსნას, ეს სიახლე არის, ეს თემსოფლიოში ეგრეა, ამაზე არავის პრობლემა არ აქვს. უფრო მეტად უნდა შეისწავლო შენი ანუ KYC ეგრეთო შენი პოტენციური კლიენტი და შემდგომში უკვე კონკრეტული ტრანზაქციების განხორციელებისას არის როდესაც კლიენტს თხოვს შესაბამის დოკუმენტებს რომელთა გადასტურებ რა ოპერაცია ხორციელდება რო ეს არის ფიქტიური ოპერაცია და ასე შემდეგ, მაგრამ აქ მიდგომა ისეთია რომ თიზში გაქვს ანუ თიზის კომპანია ხარ აღარც განიხილება. ანუ პრობლემა იმაში არ არის შეიძლება არ სიტყვაზე დღესდღეობით არსებულ რამდენიმე თიზის კომპანიას ანგარიში დაუხურო იმიტომ რომ რაღაცის გამო პრობლემა არ არის, მაგრამ ის რომ ავტომატურად რა კი თისში ხარ, ამის გამო მე შენ ანგარიშს არ გაგიხსნით და ავტომატურად დაგიხურავ,
ეს ცოტა ისეთ ძნელია იცით როგორ ეს გეფია პატარა სახელმწიფოს გაცხადებულ პოლიტიკაში ჩამოდით აქ 64-ია ეს ბიზნეს კეთებისთვის განსაკუთრებით აი საერთაშორისო კომპანიების რომელიც საზღვარგარეთგინათ აწარმოებენ საქართველოსთან საქმიანობა და ბანკი როგორც კი ხედავს საზღვარგარეთგინა აწარმოებდა საქართველოში არა მაშინ ანგარიშს არ გიხსნის. კი ბატონო, აი ამ პრობლემის გამო რამდენი კომპანია დავკარგეთ, რამდენი უცხოური კაპიტალი აღარ შემოვიდა. თქვენი თიზის მაგალითზე და მე ბატონო ცოტა თქვენს კითხავთ. ბევრი ახლა ზუსტად არ მოგატყუებთ, ციფრი არ მახსოვს, მაგრამ ბევრი ნამდვილად ორი ტენდენცია, ათეულობით ნამდვილად ორი ტენდენცია ხა. შეიძლება იმ კომპანიას რაღაც პირდაპირ ეფექტი თქვა აქ ხალხის დასაქმების არ ქონოდა, მაგრამ რეალურად ხო ეს კომპანია აბსოლუტურად რაბერს არ ღვევდა, არანაირ კანონმდებლობას და ჩვეულებრივად საქართველოს გავლით უნდა და თავისი საქმიანობის წარმოება, ხო? აქ დავკარგეთ როგორც პოტენციური, ასევე დავკარგეთ არსებულები, აი სოსოს მაგალითზე, ჩემ მაგალითზე, ფოთის მაგალითზე ელემენტარულად ანგარიშს ხურავენ. ჩვეულებრივად ეუბნებიან იმ კომპანიას, ჩამბრძანდით თქვენი ნაშთი გადაიტანეთ, სადაც გადაიტანეთ. და თან მიზეზარეუბნები. მიზეზარეუბნები პოლიტიკის მიხედვით, ესეც სუდი მესიჯია. როდესაც უცხოელი, აი ხო გეუბნებით, ეს განსაკუთრებით ბოლო პერიოდშია ეს ტენდენცია ალბათ თვეებია, ხო, რომ შარშა ზაფხულიდან დაიწყო ეს ნელ-ნელა და კი ესე უცებ ერთი რაღაც სამოთხისეულ გარემოდან რაღაცა ჯოჯოხეთი ხდებით უცებ რომ უიმე ესე არ არის. 2 წლის წინ თავარი ჰედლაინი ასე ვთქვათ იყო რომ საქართველოს და მართლაც აი რეალურად ის და ასეთი მოთხოვნის იყო 2016-17 წლები იყო აი კატასტროფულის და მოთხოვნის იმიტომ რომ ეს კომპანიები ეს ძალიან მარტივად გადადის ეს ინფორმაცია მოდიოდნენ მაგრამ როგორც კი ვთქვათ შარშან ზაფხულიდან ეს შეზღუდვები ბანკის კუთხით მხოლოდ ბანკზე არის აქ საუბარი ბანკის კუთხით დაიწყო რომელიც თავიდან დაიწყო ისეთ კომპანიებზე რომელიც სერვისებს აწოდებდნენ მერე გადავიდა ვთქვათ ისეთ კომპანიებზე რომელიც ვთქვათ საქართველოსთან შეხებაში არის სავაჭრო კომპანიებზე რომელიც რეალურად ხელს შესახებ ტვირთს ყიდულობენ და ყიდიან ერთ ქვეყნად მეორეში რომელიც აბსოლუტურად დასტურდება ყველა დოკუმენტაციით რაც არის საბაჟო დოკუმენტაციები მხოლოდ კონტრაქტზე და ინვესტიციაში არ არის საუბარი ოფიციალურ სახელმწიფო დოკუმენტაციები საბაჟო დოკუმენტაციები ვთქვათ ტვირთის გადაზვრის დოკუმენტაციები უკვე ნელ-ნელა ეს გადადის აი სოსო როგორც იზრდება იმ კომპანიებს რომელიც რეალურად ფიზიკურად აქ არის და ხალხი ყავს დასაქმებული და რაღაცას აკეთებს ან რაღაც გაკეთება უნდა ხა კი მესმის კომპანიას წავა იუსტიციის სახში 2 საათში დაარეგისტრირებს ვარ ხა ერთი კვირა თუ ბანკის ანგარიშის გახსნას მოანდომა აბსოლუტურად რანაირი ეფექტი არ აქვს იმ 2 საათში იუსტიციის სახში კომპანიის გახსნას ხო ეს მაგასაც ვეღარ ახერხებენ კომპანიებს ბიზნესს რო გეუბნებიან შიდა პოლიტიკა ძნელია შემდგომ ინვესტორს აუხსნა აი ძალიან უხერხულ მდგომარეობაში გაყენებს რა შიდა მიზეზი საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.